ზღვა და ბათუმი არაჩვეულებრივი ადგილია. კი, მაგრამ ცეცი აჭარაში კიდე ბევრი სხვა ადგილი არის აღმოსაჩენი. დიდი შეიძლება გავერთოთ. წამოგაჩვენებ. გამოდი. ჯიპით გავისერნოთ მაღალმთიან აჭარაში. რატომაც არა, წავიდეთ. მაგრამ საჭესთან შენ დაჯიქი. კარგი. ნამდვილად ცდებით თუ ფიქრობთ რომ აჭარა ეს მხოლოდ ზღვისპირეთია სანაპირო ქობულეთიდან სარფამდე. ნამდვილი აჭარა მაღლა მთაშია და არანაკლებ საინტერესო და მომხიბლავია. ხოდა ამ საინტერესო და ლამაზი ადგილების თანახავად მინისტრმა ვერა ქობალიამ ოფროუდ ტური შემოგთავაზა. რას ვნახავთ ბათუმიდან ახალციხეში მიმავალ გზაზე? პირველი გაჩერება მახურცე. სულ 20 წუთში შეიძლება აღმოჩნდე ასეთ არაჩვეულებრივ გარემოში და ეს არის 12 საუკუნის ხიდია და სულ რამდენიმე არის ასეთი ტიპის ხიდი შენარჩუნებული საქართველოში. იმენად კარგადაა აგებული რომ დღემდე დგას, ხო? კი. თამარ მეფის დროინდელი ეს ხიდი თითქმის 29 მეტრის სიგრძისაა. წყლიდან 6 მეტრზე მეტითაა დაშორებული და ამბობენ მას შემდეგ რაც ააშენეს არ დანგრეულა. და სულ ეს არის? არა, გაიხედა ეგერ ძალამაზი ჩანჩქერია. რეგულია მივიდე? კი, როგორ არა. წავედი. ეს მახუნცეთის ჩანჩქერია. თამარის ხიდიდან ჩანჩქერის ძირში ფეხით მისვლას 5 წუთი წარუნდა და ამ 5 წუთში თქვენს ირგვლივ კლიმატიც კი შეიცვალა. აი ხო, სულ რამდენიმე წუთში მახუნჩაურის ხიდისგან აღმოჩნდით ამ ჩანჩქერთან. ჩემი აზრით იდეალური ადგილია პიკნიკისთვის. ბათუმში როდესაც ხელად ის განმავლობაში სულ 20 წუთში აქ გადმოხვალ და დღეს გაატარებ პიკნიკით ოჯახთან ერთად. აუ არა, ნახე რა ლამაზია. თან მასთან ნამდვილად ლამაზია. ჩანჩქერი კასკადურია და მისი სიმაღლე 40 მეტრს აღწევს. ზედ წყალზე რესტორანია და ამბობენ რომ აქ ძალიან გემრიელ კალმახს წვავენ. ოღონდ კალმახი არ არის ყველაზე გემრიელი რაც შეიძლება აჭარაში ჭამოთ. გამიჯერეთ აჭარული სამზარეულო ტურისტების გარდა თქვენთვისაც აღმოჩენა იქნება. აი ვერა ქობალია სამზარეულოში. ბორანო უნდა მოგვიმზადოს, ოღონდ ნაღდი ბორანო. ამ კერძს პირველად აკეთებს. რა ინგრედიენტები გვინდა? ნაღები, აჭარული ყველი და წვრილი. პირდაპირ დავასხათ ახლა. გასვირო, უბრალოდ დავახალოთ პირდაპირ? ხო, არის. პირდაპირ, ხო? ის არ დაგვიწვას. რა ძალიან გემრიელად გამოიყურება უკვე. თმქიანად არა? აჰა. საცია ვარ, მაგრამ საერთაშორისო მარჯვენა ხელით წერი, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დროს აკრძალული იყო მარცხენა ხელით წერა და ხო, ეს მეგონი არ იყოს. აი, მინისტრს რახელი კუნია. ყველაფერი ძალიან გემრიელი იყო, ასე რომ აჭარაში სტუმრობის მიზეზი გურმანებსაც აქვთ. ჩვენი გზა კი გოდერძის კუბელტექნიკისკენ გრძელდება. ამის მიხედვით და აჭარის წყალს მიყვები და გოდერძის კუბელტექნიკი უნდა გავწერთ და ამ სიმაღლეა გოდერძის. 2035. შუა საფუძვლამდის აი ეს მონაკვეთი ეხა გადავალთ იქნება ოფროუდი. ესეც აინტერესებს ეს ოფროუდი. უბრალოდ ასეთი ტიპის გზაა და ნუ ხედები ხომ ნამდვილად არაჩვეულებრივია და ესეთი ხედები მე მგონი საქართველოს გარეთ მე პირადად არ მინახავს. გზა თანდათან ფუჭდება და სულ უფრო ნელა და ფრთხილად გვიწევს მოძრაობა. ექსტრემალური ოფროუდის მოყვარულებისთვის აქ ბევრი საინტერესო ადგილია. თან თქვენი ჯიპების გამოცდასთან ერთად არაჩვეულებრივი ხედებითაც დაგვიგებთ. რაც უფრო ზევით მივიწევთ, მოსახლეობაც მით უფრო მეჩხერია. შემდეგი გაჩერება გოდერძის უღელტეხი. სიმაღლეში კიდევ 500 მეტრი უნდა ავიდეთ. უკვე ალპური ზონა იწყება. აქ აჭარლები საქონელს აძოვებენ, ჯივას იმარაგებენ, სამკურნალო მცენარეებს აგროვებენ და ფიჩვის კევსაც ხილიან. აი, რა მოსახლეობა ევზე. ეს არის ერთადერთი გზა, რომელიც აკავშირებს აჭარას და სამცხე-ჯავახეთს. ფოტოს ახლა ყველაზე მაღალ ადგილას ვდგავართ. ამ გზაზე? გოდერძის უღელტეხილზე, კი, 2025 მეტრზე. გოდერძის უღელტეხილი, ესე იგი, 2025 მეტრი. იქით მიდის გზა ბეშუმისკენ, აქეთ მწვანეთბისკენ და ჩვენ პირდაპირ წავალთ და ზარზმაში დავეშვებით ახლა.
უღელტეხილიდან ზარზმამდე ჩასვლას 40 წუთი უნდა. ქართულ მანქანებთან ერთად სომეხი და ირანელი მძღოლებიც გვხვდებიან. უმრავლესობა ბათუმში მიდის. ეს გზა ავტობანთან შედარებით გაცილებით რთული გასავლელია, მაგრამ უფრო მოკლეა. ეს არის ამბლად ამ გზაზე ყველაზე დიდი ღირსშესანიშნაობა, რომელიც შეიძლება ტურისტებმა ნახონ, ხო? კი, ნამდვილად. Ну, ზაფხულის პერიოდში ჩამოდიან. მე მაგალითად ფრესკები ძალიან მომწონს, რადგან ისე რაღაც ძალიან შენარჩუნებული ფრესკებია და ისე ფერები და ყველაფერი ძალიან ლამაზია. ყველაზე უკეთ შენარჩუნებული ფრესკები აქაა აღებული თოთათან. კი, ნამდვილად. ნახოთ. ზარზმიდან ბათუმში დაბრუნებათ შეიძლება, მაგრამ თუ ამინდის პროგნოზი მზეს არ კპირდებათ, მაშინ თქვენი ოფროუდ ტური ახალციხეში დაასრულეთ. ვერა ქობალია დარწმუნებულია, რომ სულ მალე სამცხე-ჯავახეთი საქართველოს კიდევ ერთ ტურისტულ ცენტრად იქცევა. ეს ბერსავს კიდევ ორი